ჩემს მოგონილ აგურს ყველა ნოც ჩემს მინურ ხმას შენთვის ვეძებ ყველა რელადოს ნავიდალებში დაღლას გზნობს არ დანებდება არასდროს თითქოს იცის რომ მიყვარხარ ნავიდალებში დაღლას გზნობს არ დანებდება არასდროს თითქოს იცის რომ მიყვარხარ შობენი აფრიალებს ფარდას თუ გახსოვს და ჩვენ ისე ცხოვრობ ჩვენ მოგონილ სახლში მე და ნავიდალებში დაღლას გზნობს არ დანებდება არასდროს თითქოს იცის რომ მიყვარხარ ნავიდალებში დაღლას გზნობს არ დანებდება არასდროს თითქოს იცის რომ მიყვარხარ ნავიდალებში დაღლას გზნობს არ დანებდება არასდროს თითქოს იცის რომ მიყვარხარ ნავიდალებში დაღლას გზნობს არ დანებდება არასდროს თითქოს იცის რომ მიყვარხარ თითქოს იცის მიყვარხარ იცი ამაინტერესებს იქიდან გამომდინარე რომელ ქვეყანაშიაც უკრავთ ხოლმე ხო თუ რაღაცა განსხვავებულს თუ აძლევთ იმ ქვეყნისას შეიძლება ტექსტიდან გამომდინარე კი არა ან ინტონაციას ან თქვენში თუ იცვლება რამე ქვეყნის შეცვლიდან გამომდინარე თუ ერთნაირ გზავნილს აძლევთ ერთნაირად ვცდილობთ ხოლმე ალბათ ერთნაირად კი ეხლა ვიცი რომ აღმოსავლეთ ევროპა პოსტსაბჭოთა სივრცე ხო აი ეგ არის ჩვენი ხო მაგრამ ხო და რა ისეონა ზეკალდირის პასპორტი მაქვს იქით როდის აპირებთ იქ ხო აპირებთ რა სულ და აი ხაც რაღაცები არის პოლიტ შეიძლება იყოს რაღაცები შეიძლება იყოს რაზეა დამოკიდებული ეს მოწვევაზე ხაზე უნდა იყოს ადამიანზე რომელიც და დროზე ქნან მაგას დროზე თორე გავიდა ახალ გაზრდო გიგი ეხლა რას მოვისმენთ ეხლა მოვისმენთ ფანდური არის სიმღერა ესეც ახალი არის ხო ყველაფერი რა კარგი კონცერტი პირადად ჩვენთვის ავტორები ეხლა ამ სიმღერების თქვენი ხო ტექსტების ავტორები თქვენ ახლა ტექსტი მე ვწერ სიმღერებს და მიშა მეხმარება ტექსტებში მიშა ხო თქვენი ესე ან ჯგუფისა ხო ეგ მაინტერესებს ესეც კიდევ ძალიან დიდი პლუსი მგზავრების ნამდვილად რა თქმა უნდა გისმენთ
ხელს ქალაქს უთქვა წყალი ხეს მეტად გვინდა რაც დრო გადის სითბოსავს შუქი ბნელს ბაურსღიმილი მოხუც მხნე თესვა მხოლოდ სიყვარულის ძალა ხავს ყოველ დღე პოლიტიკოს სიმართლე ძმენა მხოლოდ თავისუფლების სისხლით სკულის გერს ასე ვამბობ ჩემს საქმეს ყველაფერი რიგზეა სანამ ფანდური ჟღერს მეტად გვინდა რას დრო გადის თესვა მხოლოდ სიყვარულის ძმენა მხოლოდ თავისუფლების გული გულს ხელი ხელს ქალაქს უთქვა წყალი ხეს მეტად გვინდა რაც დრო გადის სითბოსავს შუქი ბნელს ბაურსღიმილი მოხუც მხნე თესვა მხოლოდ სიყვარულის ძალა ხავს ყოველ დღე პოლიტიკოს სიმართლე ძმენა მხოლოდ თავისუფლების სისხლით სკულის გერს ასე ვამბობ ჩემს საქმეს ყველაფერი რიგზეა სანამ ფანდური ჟღერს თესვა მხოლოდ სიყვარულის ძმენა მხოლოდ თავისუფლების სანამ ფანდური ჟღერს სანამ ფანდური ჟღერს სანამ ფანდური ჟღერს ელენე ბრა მინდოდა გაგრძელება მე რა გვინდა რას დრო მოდი შეშენება კი არ გჭირდებათ მაგრამ ცოტა ხნით მოდით და შემდეგ კიდე მოვიდეთ ხო ხო ორი სიმღერა მოვისმინეთ ზედიზე სადაც ბოლოს წინა სიმღერაში ბოლოს სიტყვა დატოვებული იყო რომ მიყვარხარ ჩვენ უნდა გვეპასუხო ხო და აქ ციტატა მის სამღერის რომელიც მარტივად შეიძლება დარბას და გათვლისად დარწმუნებული რომ დარბაში ამღერებენ ხოლმე დარწმუნებული სწორად გამოვიდა ხო ანუ სწორად გავაგრძელე მე წესით უნდა გამეგრძელებინა ეს მაგრამ აი არა მე ვიყავ მოსკოვში ერთხელ თქვენს კონცერტზე დავესწარი და ნახე აბსოლუტურად შეშლილი მაყურებელი დედასპიცა ვარ ისეთი გახარებული ვიყავი ვიყავით ქართველებიც მივედით, მაგრამ ნუ ჩვენ ვიყავით პათოლოგიური უმცირეს ვაუთხები რაღაცა და იყვნენ სულ მოსკოველები რა და ნუ აი მართლა რიგი იდგა უზარმაზარი და არასრულებინებდნენ კონცერტს რა ის მახსოვს რა ყოფილა ესეთი შემთხვევა მართლა რომ აი გაახვედით სცენიდან დღეს იქნება ჩვენ გადაცემაში იყო და იქნება ბოლოს უკარით 3 საათი ხა ბოლოს მე გვავიწყდება ხოლმე ჩვენს დროის ათვლა და რა იცი რომ ერთობით ვიშას ფრაზა არის ხოლმე სულ ამას რომ გიგი შენი დაბადების დღე არ არის სისწრილია იცი თუ შეიძლება ისე რომ თვალი გადავავლოთ 2016 წელს და ყველაზე მნიშვნელოვანი მიღწევები კონცერტები და მნიშვნელოვანი ამბები რაც დაგიგროვდეთ და მე რა ან საყვარელი კონცერტი ამ წლის მანძილზე აი თუ იყო ერთი გამორჩეული რომელიც არ გავდა არცეც შევაჯამოთ 2016 წელი ფილარმონია კარგი იქნებოდა. თქვენთან გახსოვთ თქვენ დაგვეხმარეთ. რა თქმა უნდა. მეც ვიყავი ფილარმონიის კონცერტში. ბატონო. ხო და მე მგონი კარგი იყო. კი, წელი დარბაზი. წელი თვითონ ჩვენთვის კარგი იყო, საერთოდ რატო რა მხრებ რატო არა სოფლიოსი მაგოთით რა თქმა უნდა სამწუხაროდ ვერც 2015 წელს ვიტყოდი რომ სოფლიოში იმიტომ რომ მართლა ტრაგედიები ხდება განვითარების თვალსაზრისით წინ ვერ მივდივართ სამწუხაროდ პირიქით უკან ჩვენთვის არა პირად მისცემ ჩვენთვის მაგრამ არა სწორი თქვა ესე პრინციპში
უნდა ეთქვა რომ ჩვენთვის ძალიან წარმატებული და იქვე დაამატა და ესიამუნა, იმიტომ რომ არ არსებობს პირადი ჩაკეტილი ბედნიერება, არსებობს სრულიად სამყარო და არ შეიძლება შენიყო განსაკუთრებულად ბედნიერი რა, ეს გამორიცხულია საერთოდ. კი, ნამდვილად გეთახმები, მაგრამ თქვენ შემოქმედებას რომ დაუბრუნდეთ, მაინც იყო საკმაოდ შედეგიანი და ნაყოფიერი, ხო? ხო, რა ალბომი რა ძალიან მნიშვნელოვანია რა. ალბომი ძალიან მაგაზე სერიოზული კონცერტი. როგორ იქნებოდა ეს ახალი ალბომი, ხალხი როგორ მიიღებდა რაღაცა ფაქტია რომ თქვენ სახელსაც ამართლებს, სულ მგზავრობაში ხარ. ხო, თან ისეთი რაღაც 14 სიმღერა ყველა შევასრულეთ კონცერტზე და ხო, ეგეც რისკი იყო, ხო, ერთგვარი მაგისკიანი ძალიან რისკი. ხო, გეუბნებოდა რომ კი ალბათ ესეა რომ ანუ ყველა არ იმღეროთო. ხო, და 14 ახალი სიმღერა ესე რომ გისმენთ თან თუ იმაზე ვისაუბროთ რომ საქართველოზე არა, ენაც რო არ ესმით და 14 რაღაცა ხო, თვითონ უკვე ნაცნობი არ და არქეტიპული რო არ არის, რასაც ელოდებია რო არ აწვდი რა. და უმღერი 14 ახალს მესმის აბსოლუტურად. ანუ ძველი სიმღერების საერთოდ არ შეგისრულეთ. 4 შევასრულე, ანუ ბოდიში 5 შევასრულე ძველი. აი რომელი არის ის ძველი სიმღერა, რაც არ იცვლება, ხო? გაიღვეძა ბუნება მოგვიღო ბოლო. რა თქმა უნდა. გაიღვეძა ბუნებამ ალბათ არის ერთ-ერთი სიმღერა რომელიც პრინციპში ყველა სიმღერა ყველა რამდენიმე კონცერტზე უბრალოდ არ მღერით ხოლმე რომ ჩვენ თავს ვაჯობოთ. აი ხო არის ვითომ ეს მაგის გარეშე შეგვიძლია აი დაახლოებით ვითომ დაგავიწყდა ეგეთი რაღაცა ემოუშენ. ანუ ხო აი თქვენ ხო ზუსტად ხო მივჭირათ კიდევ ჩამოგვითვალეთ. გაიღვეძა ბუნებამ და შენ ვარ ისევ და ისევ არის კიდე ერთი სიმღერა სულ რომ მღერით, მაგრამ მაგი ბიჭო მე მგონი მაგის გარეშე ვერ წავასწორ. ეს არის ყველაზე კიდე ისეთი მუსიკოსისთვის რომ აი სულ გეკითხებია როდის იქნება ახალი სიმღერა, როდის იქნება ახალი სიმღერები და სხვა რო გეკითხება შენ ნერვიულობ ხო აი ვაიმე თან თუ თავში არაფერი არ გაქვს და რა ვქნა რა გავაკეთო ახალი სიმღერები ვითომ წერა ახალ სიმღერას ვიდიხარ სტუდიაში რაღაც აკეთებ 14 სიმღერა და მე კონცერტზე რომ ვახრო ყველა საყავი მე ძველებს არ იმღერე აი მუშაო ბერს და მე ძველებს არ იმღერე ეგ არის ამიტომ გამოდის მე 3 საათი რომ მღერით ხოლმე ხარ და აი ძველებიც ახლებიც და ყველა იცი რა მეინტერესებს ეგეთი პერიოდი როცა აი თავში რო არაფერი არ არის ალბათ იშვიათად მაგრამ ყველა ხელოვანს აქვს ხო არა მხოლოდ მუსიკოსი რო აი იშვიათად იმ მომენტში გეშინია რომ ვაი და ეხა აღარ დამებადოს რაღაც ახალი აზრი ახალი იდეა როგორ შველით ხოლმე ანუ რანაირად ეხმარები მე ბავშვს უყურებ და ვიცი რომ ბავშვ შენ საჭმელი ხონა მოგიტანო მამა მე მეგონა ბავშვს უყურებ და მოდის მუზიკაცია გაზის ის რომ მოდის ქვითარი და ცოტა ხანში გადავიხდა გაზის სამუშაოს მე შუქის უფრო მაშინებს და მაშინა მოდის ხო იდეები უკვე მუზა მოდის შუქის ქვითარი მოდის ფთები უკეთდება თან ქართულ რეალობას რადგან კარგად არგებთ ხოლმე სესხებზე შეიძლება მე იყოს ერთი სიმღერა გადასახადები სხვადასხვანაირი მუსიკაა რა რაღაცა მინიმენის მუზა მინიმალი მუზა ანუ მუზა ყოველთვის არის მუზა არ გვედება მგონია რომ ცოტა მუსიკოსი ეგ უნდა რა თქმა უნდა თქვენს მე თანხმებით ხო ნუ არის რაღაცა როგორ რაღაცა იცი როდესაც უკვე შემდგარი ჯგუფი ხარ და რეალურად ეგეთი აი აურაში რო დგება რა მოთხოვნილება ახალი სიმღერის სადღაც ჩდება თავისთავად რა იცი რა რომ შეიძლება მაგრა იმუშაო და შანსი არ ვერ დაწერო რა და აი ვიღაცა შეიძლება შემოაგდეს ერთი ორი აკორდი აქედან მეორემ წავუმღეროს აი ესე ხდება რა დაბადება სიმღერის რა მაგრამ აი რაღაც რთული პერიოდი როა ხომ თქვათ ერთგვარი შემოქმედებითი კრიზისი არ სწორი აბსოლუტურად რაღაცას მაგრამ შეიძლება გამოვიდეს არა ისეთი როგორიც შენ გინდოდა აი რთულ პერიოდს ეგეთი რამე თქვი ცოტა ხანს ისინი იყო იუბილე 65 წლის თავი და სოფელს რომელშიც კრიზისი ზის არ ემუქრება კრიზისი. და თვითონ ერთი კრიზისი თქვენ. ხო და ეს საშიშროება არ არის რეალურად რომ ჩვენ შემთხვევაში როგორ მოხდა ალბათ. სულ ლაპარაკობ, ხო არ გალაპარაკობ. მიდი ლაპარაკელა შეკაი რა სამოხდა. გიგია, ანუ გენერატორი იდეების და ანუ კომპოზიციების და ასე შემდეგ და ეს ერიდება ხოლმე თავის თავზე ლაპარაკი, მაგრამ მაინც ასე თუ ისე სულ ახერხებს, რომ რაღაცა
ანუ ბევრი იდეა აქვს სულ და მე რაღაც ამ ეტაპზე 14 აირჩა. და ყველა არის გულწრფელი და იმიტომაც არის რომ სწორედ მიდის მაყურებლის გულებთან და საქართველოში ხართ და საქართველოში. უკრავთ შეიძლება თქვა სად უკრავთ? რა თქვა ინტერესებს? პიანინო გაიხსნა ახლა. ой, დათო, შენს კონცერტი. კონცერტი ვიცი. ხო, და მე კი. ესე იგი შემთხვევით არ არის და პიანინო არის სიონის კი ბატონო გვერდზე 10 ნომერი თუ არ ვწდები და ახალი კლუბი გაიხსნა, მოკლედ ის მინდა ვთქვა და არის რომ ყოველდღე განსხვავებული რეპერტუარი იქნება, არ იქნება მხოლოდ ჯაზი, აი გზაურები დათო ევგენიძე, გმურები, რა ვიცი. ითუმეტეს დღეს არასკევია, ხვალ არის დათოს კონცერტი და დღეს არის ჩვენ გზაურების კონცერტი და ჩვენს ეთერში რა თქმა უნდა გზაურების კონცერტი გრძელდება და კიდევ ერთი სიმღერა რა იქნება, ისევ ახალი ალბომიდან, მაგრამ კი, სიმღერას ქვია გალა და არის იმაზე რომ რაზე არის დავიბენი ახლა რაზეა გალა მოდი ჩვენ დავყვირდებით ტექსტს და ჩვენ თვითონვე გამოვიდეთ და ახლა დამავიწყდა რომ საქართველოში ვარ და გესმით ყველაფერი ერთად დღეს იქიდან ჩამოვიდი და სამღერას ტურნე ქონდა ჩავთ ქუთაისში გოცეთ ყველა სიმღერას როგორ ხსნიდი იცი ეხლა იქნება სიმღერა მთვარე და ესე იგი მთვარე და მე მივხვდი რომ საქართველოში ხარ ეს აბაგის ანუ ეს გავიმარიაჟე ვიცი რა გავა Sky, look at this. Cold. მაგრამ უბრალოდ გრძნობით იმას რაც არის შემში რასაც ვერასდროს ავხსნი მე ხო იმას რაც არის შემში რასაც ვერასდროს ავხსნი ანდა მოდი შემოგარგო თუ ქვეყანა თუნდაც ხალხო სიტყვას რასაც გავიმეტებ სიცივეში ის გაგვაშბოს ანდა მოდი შემოგარგო თუ ქვეყანა თუნდაც ხალხო სიტყვას რასაც გავიმეტებ სიცივეში ის გაგვაშბოს
ძალას ის ფერთოლს ჩვენ ვერ ხვდებით მაგრამ უბრალოდ გრძნობთ წარმატებები მინდა გისურვოთ. მადლობა. ბედნიერი ახალი წელი მოგილოცოთ. და ისეთივე დატვირთული 2017 როგორც იყო წინა წლები და კიდევ უფრო ნამდვილად. და დიდი მადლობა მობრძანებისთვის. სათითაოდ ყველას ბედნიერ ახალ წელს, ახალ სიმღერებს, ახალ იქით კიდე წასვლას. და ვახსენეთ ნიჭის სწორი დრო, სწორი ადგილი და არ შემიძლია რა თქვა ის დადებითი აურა და ენერგეტიკა რაც აქვს ჯგუფის ყველა წევრს და ეს გადამწყვეტია ჩემი. კი, ასე რომ სამი მაგარი ნაშა გეუნება და ეს დასასრული იყო. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. მართლა თქვენი გულშემატკივრები ვართ, თქვენი თაყვანისმცემლები, თქვენი სიმღერები გვიყვართ და ეს ახალი სიმღერებიც ეჭვი მაქვს რომ ჩვენთვისაც გahitდება. დიახ ეს მოდი ახლაც ცოტა ხნით შევისვენოთ. და დავბრუნდებით რეკლამის შემდეგ. და რეკლამის შემდეგ დაბადების დღე გვექნება სტუდიაში, იმიტომ რომ ზაზანოვა 4 წლის გახდა. დაგველოდეთ.